საღამოში დობის ეს გადაცემა ჰეშტეგია თქვენდავ გადაცემას გაუძღობთ ჩვენ მარიამ პაკიძეზე მარი ბოლქვაძე მოგესალმებით მოკლედ გადაცნობთ ჰეშტეგებს რომელსაც დღეს ჩვენ სტუმრებთან ერთად მიმოვიხილავთ გუშინ ევროპის პარლამენტის დეპუტატს გაჭინეთო საქართველოს დელეგაციის წარმომადგენლები წარდგნენ ევროპარლამენტარებმა ოკუპირებულ ტერიტორიებზე შექმნილ ვითარებაზე ივნისის მოვლენებზე პროპორციული საარჩევნო სისტემაზე ოპოზიციის წევრების დევნაზე ისაუბრეს და საქართველოს ხელისუფლება გააკრიტიკეს ამ თემაზე თავდაცვის ყოფილ მინისტრთან ქინეთის სიდასოლთან ერთად გადაცემის პირველ ნაწილში ვისაუბრებთ გადაცემის მეორე ნაწილში კი თქვენ ნახავთ რუბრიკის იარე მუზეუმში მეორე ეპიზოდს ასევე ჩვენი სტუმარი ქნება თამარ ორაგველიძე მუზეუმების გაერთიანების ყოფილი დირექტორი თამასთან ერთად ვისაუბრეთ ისეთ თემაზე როგორიცაა მუზეუმები და საგანმანათლებლო პროგრამები სისტემური ხარვეზები მუზეუმების განვითარების შესაძლებელი პროგრამებისა და შესაძლებლობების შესახებ სანამ პირველ ჰეშტეგზე გადავალთ შეგახსენებთ რომ ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ ფეისბუქ გვერდით შესაძლებლობა გაქვთ რომ თვალი გვადევნოთ ასევე მოგწეროთ თქვენი მოსაზრებები და შეკითხვები ამ თემასთან დაკავშირებით დავიწყოთ პირველი ჰეშტეგის მიმოხილვა გუშინ ევროპარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტში სიტყვით გამოვიდნენ პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე კახა კუტოვა და სერიგებისა და სამოქალაქო ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი ქეთევან სიხალაშვილი მათ საქართველოში არსებული ვითარების შესახებ ისაუბრეს საქართველოს დელეგაციის წარმომადგენლებს ევროპარლამენტარები გამოეხმაურნენ პროპორციული საარჩევნო სისტემის რეფორმის ჩავარდნა ბორდოიზაციის პროცესი ივნისის მოვლენები ოპოზიციის წევრების დევნა მედიაზე განხორციელებული ბეწოლა სწორედ ამ თემებზე გამახვილეს ევროპარლამენტარებმა ყურადღება და საქართველოს მთავრობა გააკრიტიკეს გუშინ გავრცელდა ასევე ინფორმაცია რომ ამერიკელმა კონგრესმენებმა საქართველოს პრემიერ მინისტრს კრიტიკული წერილით მიმართეს წერილი ჯერჯერობით საჯარო არ არის რესპუბლიკელმა ადამ კინზიგერმა ტვიტერზე დაწერა ამის შესახებ თუ როგორ აისახება ჩვენ ქვეყნის სტრატეგიულ პარტნიორებისგან ამგვარი გამოხმაურებები ჩვენს თემას უმეტ ერთად გავაგრძელებთ სკაიპით გვიოცდება ქინეთის სპეციალისტ თავდაცვის ყოფილი მინისტრის აღმასრულებლის სალბატონ ქინა დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი გაერთიანების სტუმარი კალბატონ ქინა ორი ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუციის შეფასება გვაქვს საქართველოს მისამართი ერთი არის კონგრესი მეორე არის ევროპარლამენტი მოდი გავმიჯდოთ და დავიწყოთ აი ცალ-ცალკე შეფასებები რომ გავაკეთოთ კონგრესის დავიწყოთ რესპუბლიკელმა კონგრესმენმა ადამ კინზინგერმა ტვიტერზე დაწერა მისი კოლეგების სახელით რომ საქართველოს პრემიერ მინისტრს გამოუგზავნა წერილი გიორგი ზახარიას რომელიც ეხებოდა ძალიან მნიშვნელოვან თემებს დემოკრატიულ პროცესზე გააკეთა აქცენტი ადამ კინზინგერმა ძალიან მნიშვნელოვანი და კრიტიკული იყო ეს განცხადება როგორ გავიგოთ დიპლომატიურ ენაზე აი ეს განცხადება მოდით დავიწყოთ. ისე რომ საქართველოს მიმართ სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების ან ორგანიზაციების სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლების კრიტიკა უკვე კარგოხანიერ გახდა დიპლომატიურ ფარგლებს. საუბრის ტონი განცხადებების თემად იყავ და სიტყვები, რომელსაც იყენებდნენ განცხადებების გაკეთების დროს, ეგრეთ ჩვენ ყოველთვის გუშინ ევროპარლამენტის წვალაზე რაცხდებოდა. ძალიან მნიშვნელოვანი არის უკვე დიპლომატიური საუბრიდან. დიპლომატიური საუბრები, როგორც თავს შემოდგომის დასაწყისში, დაასრულეს მათ საქართველოს ხელისუფლებას და ვიღებდა ყველასთვის უკვე სრულად ნათელი არის, რომ არ ესწრის საქართველოს ხელისუფლებას, არ ესწრის ან არ უნდა გაიგოს, არ უნდა მოისმინოს. უპირობლად ვთქვათ, შემიშვნები, რომლებიც მისი მოქმედებების და გადაწყვეტილების მიმართ გამოიცხადა. ამიტომ, კიდევ ერთხელ ამბობ, მნიშვნელოვანწილად გახდა ის ტონიც და განცხადებების სიმაღლეც სტანდარტულ ჩვეულებრივ დიპლომატიურ კონტექსტში. ამიტომ, ვითარდება ეს დასაწყისი პროცესია, ვიდრე ტრადიციულად ვიწყობთ, როდესაც ჩვენს ხელისუფლებას აკრიტიკებენ ხოლმე. ქალბატონ ქინა, ეს კონგრესმენების წერილი თქვენთვის არ არის საჯარო, როგორც მარიამ უკვე აღნიშნა. ჩვენ გავიგეთ კონგრესმენის ტვიტერით ამ წერილის არსებობის შესახებ. როგორ შეიძლება განმარტოთ ეს მოვლენა, ასე უწოდოთ, რამდენი უფლება, რომ არ გაასაჯაროვონ ასეთი დიდი ინტერესის მქონე წერილი? კი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გასული ისი რაც მეხოთ ხარით, როგორც წესი, ეს წერილები ძალიან ხშირად იგზავნება საქართველოს ალებს და სხვა ქვეყნის ხელისუფლების მიმართ, როდესაც კონკრეტულ პრობლემას თან გვაქვს საქმე, მაგრამ
ოფიციალურად რა ეს საგარეო საქმეთა სამინისტრო ან პარლამენტის რომელიმე კომიტეტი ამა თუ იმ მწვავე განცხადებაზე კონკრეტულად ამ განცხადების ავტორი გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია ის საჯარო ფონი რომელსაც ისინი საჯარო განცხადებების ქმნიან და რომელიც რა თქმა უნდა ამ ადამიანების ყურადღების მიღმა არ რჩება. გარდა საქართველოში არსებული ქართული წყაროებისა, რომელსაც ამ ადამიანების ურთიერთობა ხო ხელოსნობს მათ დიდ უმრავლესობას სამეურთიერთო ქვეყნის ევროპარლამენტში გამოსული ადამიანების უდესტ უმრავლესობა ჩემი კოლეგია იყო, როდესაც მე მინისტრი ვიყავი და მართლა იდეალური ურთიერთობა ჰქონდა დღემდე ვაგრძელებ პირდაპირი გაგებით ადამიანურად მეგობრობას. მაგრამ ეს ასევე არის უამრავი ადამიანის საქართველოში. მაგრამ გარდა აი ამ წყაროებისა, რომელიც მათ აქვს ქვეყანაში, ასევე პირველ ამ ქვეყნებში მათი საელჩოები, რომლებიც პირდაპირ ვალდებულები არიან, როდესაც ამ ადამიანების შეურაცხყოფა ხდება, ამის შესახებ ისინი ინფორმირებული არიან. ამიტომ პასუხი ეს არ არის პასუხი საქართველოს ხელისუფლების მხრიდან ოფიციალურ გაზრდავნილ წერილებზე. ეს არის დრამული პასუხი იმ რეაქციაზე, რომელსაც მიდიოდა ჩვენ საქართველოს ხელისუფლება და ეს ამბავი სწორედ რომ ირმიერმა საჭიროებს ჩახოვლა ტვიტერით ემცნო ქართული საზოგადოებისთვის რომ ორი წერილი გაიზარმა გახარიათა ზუსტად ამის ნიშანია რომ ნულოვანი ენდობა საქართველოს ხელისუფლების მიმართ და ისინი უძნელი არიან საჯარო სივრცეში თავად განასაჯარო ხოლმე ეს ამბები იმისათვის რომ ყურადღება მიიპყრონ საქართველოს ხელისუფლებას. კავკანჯინა, ესეთი კითხვანა დაგისვათ. გასაგებია თქვენ თქვით რომ ეს პასუხი რაც დღეს მოვიწნიეთ უმრავლესობის მხრიდან იყო არათუ პასუხი შეურაცხყოფელიც იყო. უმრავლესობის წევრები დღეს ასე დაზინებით ამბობდნენ რომ ეს იყო ხალკეული პიროვნებების მოსაზრებებია და ჩვენთვის უფრო ანგარიშ დასაწევი არის ადმინისტრაციის პოზიციაო. ეს იყო რაღაც message box-ივით. ანუ თქვენი აზრით, ანუ შეიძლება თუ არა რომ გაუმიჯნოთ ეს ორი რაღაცა, რადგან ასეთ არგუმენტს იყენებს მართველი გუნდი. ხალკეული პიროვნებები და ადმინისტრაცია. ეს დაასაცურია რა თქმა უნდა, მე მეც რომ კატასტროფაში იმყოფი ხელისუფლება ეხლა ცდილობს რომ უბრალოდ კოლონიჯაზე მორიჯაზე ახალ-ახალი არგუმენტი იყოს პირდაპირ პრივატიზაციის დროს პრეზიდენტზე გიხსნეს რომ უეჰელიეს კონგრესმენია 500-დან და რა მნიშვნელობა აქვს რას ამბობს შემდეგ მიიღეს ძალიან წარე პასუხი ყველასგან რომ ეგის კონგრესმენია სწორედ რომელიც საქართველოზე მუშაობს და ამიტომ ყოველ როდესაც საქართველოს ხალხი დადგება ამერიკის კონგრესში სწორედ მას კითხავენ აზრს ეს ამ ადამიანებს ვიჩქარდა კონგრესმენი ენგელი რომელიც ოფიციალურად ის საქართველოზე საქართველოს მეგობარია და უზრუნო შეყვარებული არის ჩვენს ქვეყანაზე ჩვენი ერთ-ერთი მთავარი ლობისი არის ფილმი ძალიან სამწუხაროა რომ აი ეს ადამიანი რომელიც მუდმივად ჩვენი ქვეყნის პრესტიჟის ზრუნავს ინტეგრაციის გზაზე ჩვენს კრიტიკოსთა რიგებში აღმოჩნდა როგორც ჩვენ თავადაც მიხვდნენ რომ ეს ფრანდა რომელიც ყალაც მოუხალია როგორც რომ ეს კაცაზე რა იდაცეთ. უკვე იმუჭებსაც გაქვს და ახლა რაღაც ახალი მოიფიქრეთ გენიოსებმა ქართულის ნებაში რომ აი ხო უნდა გამიჯნოთ ხოლმე და კონგრესი და ადმინისტრაცია. აი ასე რომ რაღაცა თავკეული პიროვნებების და კონგრესის არის თუ არა საფრთხის შემცველი ამგვარი განცხადება. რომ თავკეული საქართველოს ხელისუფლება აკეთებს საფრთხის შემცველია ჩვენი ქვეყნისთვის და საფრთხის საფრთხის შემცველი შეიძლება იყოს ჩვენი ქვეყნის საერთაშორისო პრესტიჟისთვის. იქიდან გამომდინარე რომ თავი წარმოჩენილი ქვეყანებს გვახდები რომელსაც მიდიოდათ ვაყოფით კონტექსტში მეხსენიეთ ყველა ვისაც არ ეზარება შემდეგ ამითი კარგად ყოლებით რომ მეკითხავს ლეგიტიმაციას ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებთან და ახლა ლეგიტიმაცია ჩვენს ერთგვარ ურთიერთობაში რომ მიდიოდათ ეს მორალური უპირატესობა ქონდეს რა განსხვავებს საქართველოს უცხოსგან რატომ უნდა ყავდეს საქართველოს მეგობრობა დასავლური სამყარო განსხვავებით რუსეთისგან, რომელიც მიმართავს წინააღმდეგობის უზარმაზარი ფრონტია შექმნილი. ერთადერთი ამბავი, რომელიც ჩვენ განგახსოვს მათგან, გვამძლიერებს, ეს არის დემოკრატიული სახელმწიფოს შენობა, რომელიც ისეთი სახელმწიფოსი, რომელიც მიუწევს დასავლური ინტეგრაციისკენ. ამ გზაზე უკავშირდება უკუსუა და მუდმივი უკან დახევა არის უთავრესი წინაპირობა რუსული პოზიციების გაძლიერების საქართველოში. და ეს არის ძალიან საკითხო, კიდევ ერთ ხოლმე სასიკვდილო განცხადება შეიძლება ძნელებისთვის მიაყენოს ამ ეტაპზე ქართულ სახელმწიფოს. ეს არ იქნება რა თქმა უნდა მიმდივრი და ის ვერ გაანადგუროს ამ ქვეყნის სახელმწიფოებრიობას, მაგრამ ამ ეტაპზე ამ მომენტისთვის აბსოლუტურად დრამატული შეიძლება იყოს ჩვენი ქვეყნის მდგომარეობა საერთაშორისო არენაზე. ჩვენ ჯერჯერობით კრიტიკის ობიექტივად,
თუ ეს ისე გაგრძელდა და საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკა გაერთიანდა რომელიცაც და ჩვენ დავკარგავთ მეგობრებს ადამიანებს ინსტიტუციებს რომლებიც ხმალამოღებული იბრძოდნენ საქართველოსთვის ყველა საერთაშორისო არენაზე ამ ფაქტის დადგომა ამ ჩვენი მეგობრების დაკარგვა იქნება საფრთხეო დასმა ჩვენი ქვეყნის ინტერესებისთვის იმ როყვალდაზეგ როდესაც ქვეყნის ტერიტორიულობა იქნება დასაცავი როდესაც არაღიარების პოლიტიკა იქნება გასაძლიერებელი ჩვენ აღარ გვეყოლებიან ერთი ხალხი რომელთა დახმარებითაც ხარდაჭერით და არანაკლები ბრძოლით ვიდრე ჩვენ ქართველები ვაწარმოებთ საერთაშორისო არენაზე იყო მისწეული ის შედეგი რომლის წინაშე დღესაც და მინიმუმ ის მაინც რომ არაღიარების პოლიტიკა ძალიან გამოკვეთილია სახეზეა საქართველოსთან დაკავშირებით ქალბატონთინათინ ევროპარლამენტარების შეფასებებზეც რო გადავიდეთ რა თქვეს მათ რა იყო ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი გზავნილი რაც უნდა გავიაზროთ და გავიგოთ იმისთვის რომ დემოკრატიის უკუსო როგორც თქვენ აღნიშნეთ ასესია ფასეს კიდეც ევროპარლამენტარებმა არ გაგრძელდეს სამომავლო ჩვენს ქვეყანაში ძალიან ხდის მარტოს ხარდობზე აღარ მიყვარს იმდენი თქვა მაგრამ დაწინებული ვარ თქვენ მომახულებელმაც ისიც იმას გასწქვეს მაგრამ თავარი ძალები თქვენი პოსტანტიზაბელი უკასოთო ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი ძალები ისაც რომ მას დაწოვეს კარი არაფანჯარა არამედ კარი შესაძლებელი ამ კარფია პროპორციული სისტემის დაბრუნება სისტემის რიცხვი და შესაბამისი კონტექსტის გადახურება იმ პირობის რომელიც მნიშვნელოვანი იყო საქართველოს მოსახლეობის მიმართ ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ აი ეს კრიტიკის და ჯონკიანე, რომელიც საქართველოს მიმართ დაიძრა, გამოწეული იყო სწორედ იმ ფაქტით, რაც პარლამენტში კეჭისმის დროს მოხდა პროპორციული სისტემაზე გადასვლა, პროპორციული სისტემაზე გადასვლა დაკავშირებით. საქართველოს ხელისუფლებას უკვე მანამდე აკრიტიკებდნენ კონკრეტულ მოქმედებების არაკონსტიტუციურობაში, საერთაშორისო ადამიანის პირობების საწინააღმდეგოებაში. დღეს საქართველოს ხელისუფლება ბრალდებულია ნებისმიერი პოლიტიკური ძალისთვის ყველაზე უფრო მძიმე მუხლით, შეიძლება ასე ვთქვათ. რომისტარი ბოდვის ფეხი ჟარმენიშვის გადაუდები ხელისუფლება. როდესაც ხელისუფლების მიმართ ნდობა იკარგება, ის საერთოდ არავითარი მნიშვნელობა არ აქვს და არავითარი აზრი არ აქვს კონკრეტული პოლიტიკის გადაწყვეტილებას, რომელსაც ამათი საკითხზე მიიღეს ხელისუფლება. ევროპარლამენტარებმა მნიშვნელოვანი დაბადების გაჩვენეს, რომ მათ დატოვეს იაკარი გადაწყვეტილების შეცვლის შემთხვევაში, რომ ყველაფერი ისე ძველ რეჟიმში დაბრუნდეს. თავბატონია, ყოველი მაგდანი ამას ერთ მნიშვნელოვნად ამბობდა. ეს კრიზისის განმოყვა შესაძლებელია, ეს თემა დახურული არ არის, პრობლემა საბოლოოდ ფორმულირებული არ არის და თუკი გადაწყვეტილება იქნება მიღებული პირობის შესრულების დასარგებლად, მას კი შესაძლებელი არის, რომ კიდევაცა რომ ეს ურთიერთობები ძველ რეალობაზე დაბრუნდეს და ყველა ფაქტორები. ერთად, ქალბატონებს ეს თინათ ეს სასწრაფო და პროპორციული არჩევნები არის ესეთი მარტივი და ყველაზე კარგი გამოსავალი თქვენი აზრით, ხო? აი ამ როლანდიკის მათი აზრითაც. კი ბატონ, ანუ მათი აზრითაც და ღია კარი დაგვიტოვებს. თუმცა დღეს მე მოვისმინეთ კალადის განცხადება, რომ თუ საკონსტიტუციო უმრავლესობა რომ ყავდეს 2004 წელსაც 24 წელსაც არ უნდა განვიხილოთ პროპორციული არჩევნებიო. აი ამ განცხადებასთან ამ ყველაფერთან ერთად რაც დღეს ხდება უცხოელი პარტნიორების შეფასებების შემდეგ რამდენად ნორმალური და ადეკვატური იყო ეს განცხადება კავაზის მხრიდან? ხო, ნორმალური და ადეკვატური არ არის, თუმცა ეს არის ზუსტად ის პოლიტიკა, რომელიც საქართველოს ხელისუფლებას აღსარჩევს და თუმცა ამიტომ ამბობთ რომ ისინი მონოპოლიზებს დასმის მიზანებს ცდილობენ საქართველოს სახელმწიფოს. ანუ ნიშნავს იმას რომ ამ ღია კასის ეს არაპირებს საქართველოს ეცება? ანუ თუ მოს შეიძლება სამწუხაროდ ეს იმას ნიშნავს რომ საქართველოს ეცებისთვის საერთოდ არავითარ მნიშვნელობა არ აქვს ჩემი პარტნიორების აზრზე დამოკიდებული. ჩვენი პარტნიორების მომიდა მხარდაჭერა და გასცა თო სამწუხაროდ სახელმწიფოებზე და უნდა როგორ ჩანს დაბალი კალაძის თანამდებობის საქართველოს ხება სრულიად სხვა გზაა ჩვენი და ზუსტად მათი ამოცანა ყველაზე უფრო მარტივად ასეთ შემთხვევაში გადაწყდება და ასეთ შემთხვევაში შესრულდება. თუკი ისინი თრიალად აღწევიან ჩვენი პარტნიორების და მეგობრების მხარდაჭერას, რომელიც სხვადასხვა პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღებაში უნდა აისახებოდეს. მათი ამოცანა პირობითად უნდა ვარქოთ ქართული ოცნების ამოცანა რუსული ოცნების ასრულების შესახებ ყველაზე მარტივად ასე მიიღწევა. თუ ჩვენ კარი ჩავიკეტა ყველა ჩვენმა მეგობარმა, დიახ, დარჩებით რუსეთის რუსეთთან პირისპირ და ასე დროს რა შედეგი დაგვიმთავრდება სახელმწიფოებრივი ურთიერთობები რამდენი არავისთვის საიდუმლო დაწყებებს. ამიტომ კარის განცხადებები ჩვენთვის
ფოთის მოქალაქის შესახებ, რომელსაც აწარმოებს დანაშაულის ჩაუდენია და აწარმოები საგამოძიებო მოქმედებების ქვეშარი იმყოფება, რატომღაც ფოთის იუსტიციის მინისტრი თვლის, რომ ნორმალურია და პრობლემა არ არის, რომ მისი სამსახურებრივი მოვალეობის შესრულების დროს ჩატარული ვიდეო მასალა მისა საზოგადოებას აჩვენოს, რომ აი სამართლიანად აღარ ჰქვია ამ მოქმედებას უკანონოს რომ თავი დავალებოთ, ასეთ ჩოგუში პოლარიზაციას მოყურები, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე უფრო ძიმე იყო ის, რომ ქალბატონი წულიტიანი სახალხო დამცველს პრინციპში ემუქრებოდა საჯარო საქართველოს პარლამენტში, როდესაც ისაუბრებდა იმაზე, რომ პროკურატურას გადაეცალნენ მასალები და დიდი იმედი აქვს, რომ უნიოვანჯარია დაასახელებს გვარებს და სახელებს. ამისი ვალდებულება პირველი სახალხო დამცველს არ აქვს. სახალხო დამცველი დუბას უკაცრავად მოიპოვებს, რომ უამრავი ინფორმაცია, რომელსაც მას გაანდობენ, ხდება კონფიდენციალობის რეჟიმში, რაც ეს კონფიდენციალობა დაირღვა, მაშინ აზრი აღარ აქვს მის საქმიანობას. და სწორედ ამას შეუტია ერთ-ერთ ფუნდამენტურ ბუძოლდებიურ პრინციპს სახალხო დამცველის საქმიანობისას შეუტია. ჩვენ ზუსტად აი CNN-ის გადაცემაში გახსენები პუტინთან პუტინის ბრძოლის რუსეთის დაარად. ეს არის უმძიმესი ამბავი, რასაც ჩვენგუში ყველაზე უყურებდით, რომ კომპლიტის ის კიდევ უფრო გაუმეორე პრობლემა არ აქვს, რომ საქართველოს მოქალაქის შესახებ ვიდეო მასალა ეს საჯაროდ აჩვენოს საზოგადოებას, მაშინ როცა ეს ადამიანი აბსოლუტურად არაფერში ას განაცხადებში ამხირებული არ არის, მასზე გამოძიება ინტერნეტზე არაფერი, მას შეუძლია საჯარო დაემუქროს სახალხო დამცველს, გაუგზავნოს ამითი გზავნილი მისთვის ყველა პატიმარს, რომ თუ გაბედავენ და ხვალდებენ ისევ ლაპარაკებენ სახალხო დამცველთან ეს ამის შესახებ ინფორმაცია ცნობილი გახდება პროკურატურისთვის და შესაბამისად ყველა თავია შეიკავოს გასი ტიპის განცხადებების და გასი ტიპის დონისგან სახალხო დამცველის ინსტიტუტის მიმართ. ну, а вот персонажов უკვე თავისთავად თემაზე მიმდოვარი პასუხისმგებლობის გამოვლენისგან, რაც ნახეთ უშუალოდ იმბრალდებისთან ინტერაქციაში, რომელსაც ნიუ-ჯერსის საუბრობა პენტენსის სისტემაში. თავდაპირველია კიდევ ერთხელ ვამბობ, მაგრამ მოლოდინი რომ ახალ სისტემის უფლებაზე გამოსწორდება და დემოკრატი გახდება, რა თქმა უნდა, არავის არ აკვირდება. კაპიტანინო, მადლობა. პესიმისტურ ნოტებს დასრულდა თქვენი საუბარი, თუმცა იმედი დავიტოვოთ მაინც, რომ მოციებში შეიცვლება, ვითარება და ბევრად უკეთესი მდგომარეობა გვექნება და შეფასებების შესაბამისად საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან ვიდრე გვაქვს ახლა და ვიცნეთ ახლა. მადლობა, დავიტოვოთ მოციებში გაკეთებული არჩევანი, უბრალოდ ისე გააგრძელებს ცხოვრების საქართველოს მოსახლეობა. ეს რომ ძალიან არის საქართველოს ხალხის არჩევანი საკუთარ თავთან მიმართებაში, ან დარჩებიან ისე როგორც ცხოვრობს დღეს, ან უკეთესობისკენ შეცვლიან ამ ქვეყნის მომავალს. ძალიან დიდი მადლობა, მადლობა გემში. მაყურებელს შევხსენებთ ქინეთის ბიჭაშელი თავდაცვის ყოფილი მინისტრი იყო ჩვენი გადაცემისთვის და ჩვენ უნდა დავიდროთ უკვე ცოტა უფრო მსუბუქი თემის ვარიანტს, ყოველთან ბოლოსკენ. თუმცა თემისკენ მიმართულებისკენ, რომელიც ასევე საკმაოდ გამოწვევით და სხვადასხვა სახის პრობლემებით, დღეს რუბრიკის იარე მუზეუმში მეორე ეპიზოდს ნახავთ და მოგვიყვებით იმ მუზეუმის შესახებ, რომელსაც 112 წლის ისტორია აქვს. ეს აჭარის საიტო ნახვლედიანის მუზეუმია და ამჯერად ვიდეოზე გიორგი გოგავა და ივანე ბაკურაძე მუშაობენ. მუზეუმების თემას აღგელეთ კლასტუმართან ერთად მუზეუმში არსებული სისტემური ხარვეზების, განვითარების შესაძლებელი პროგრამებისა და შესაძლებლობების შესახებ ვისაუბრეთ. თამარა რაგველიძეს ერთად, რომელიც ჩვენი სტუდიის სტუმარი იქნება, თუმცა მანამდე მგონი, რომ ჯობია, რომ ვაჩვენოთ ეს ვიდეო და შემდეგ მოვიხმოთ თამარის სტუდიაში. ნახოთ ვიდეო. ჩვენი უყოფებით საქართველოსი ერთ-ერთ უძველეს მუზეუმში, აჭარის ხარიტო ნახვლედიანის სახელობის მუზეუმში, რომელიც არის ერთ-ერთი უდიდესი კულტურულ საგანმანათლებლო და სამეცნიერო კვლევითი დაწესებულება. ამ მუზეუმის ისტორია ძალიან გრძელია, 1906 წლიდან არსებობს,
სამუზეუმში ნახევრად ფესვობით 180,000-ზე მეტი ექსპონატი, მათ არის ბუნების განყოფილება, ბუნების განყოფილების ეს ექსპონატები შეგრეული არის ჯერ კიდევ 19 საუკუნეში და ამ ექსპონატებს შორის რომელიც ფლორა ფაუნა რომელიც აჭარისათვის არის დამახასიათებელი, განსაკუთრებით აღსანიშნავი არის აი ეს ფრთები, რომელიც ერთიმე ფაყაიშვილის მიერ არის ესე იგი გორჯონში, ლიკანის რომანოევის სასახლიდან წამოღებული. აჭარის სახელმწიფო მუზეუმში არის ძალიან ბევრი ექსპონატი, რომელიც პირველად მნიშვნელობისათვის შეიძლება ითქვას და აჭარის ისტორიას თუ ყოფილა წარმოადგენს. 18 საუკუნეში აჭარაში მაწახლის ხეობაში მზადდებოდა ქოქი, რომელიც თქვენს მსოფლიოში სახელგანთქმული იყო მაწახელას სახელწოდებით. ამ ქოქს ძალიან დიდი პოპულარობა ჰქონდა, როგორც საისტორიო წყაროები საუბრობენ. აჭარის წყალზე, წოროღზე გავრცელებული იყო და განთქმული იყო ნაოსნობა. აქ არის წარმოდგენილი ნივთები, რომელიც ნაოსნობის შესახებ საუბრობს და განსაკუთრებით სახელმშენებლობა. აი, თქვენ ხედავთ უნიკალურ ლაზურ სახლს. ლაზების ცნობილი ოსტატები იყო, რომლებიც გაქცეულნებული იყვნენ რაღაც განსაკუთრებული სახლების მშენებლობაში. კრატერი, რომელიც წარმოადგენს აჭარის სახელმწიფო მუზეუმის მშენებას და ქართულ სამუზეუმო სივრცეების ერთ-ერთი ყველაზე უფრო გამორჩეული და უნიკალური ნიშია. აჭარის სახელმწიფო მუზეუმის ერთ-ერთი გამორჩეული, თუ შეიძლება ითქვას, ადგილი არის აჭარა 19-20 საუკუნეში, განსაკუთრებით 19 საუკუნეში, სადაც ბათუმი დაუბრუნდა 1858 წლის დასრულიად აჭარა დედა სამშობლოს 1855 აგვისტოს. აქ არის ძალიან უმნიშვნელოვანი ნივთები, რომელიც ამ პერიოდისა და 19-20 საუკუნის დასაწყისის ისტორიას სრულ ყოფილად წარმოადგენს. და მე მინდა სიტყვა გადავწერ აჭარის მუზეუმის დირექტორს, ბატონ სულხანო ქოპედიძეს, რომელიც ამ პერიოდის შესახებ საზოგადოებას მოახსენებს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ჩვენი მყოფებით ქართონახლეგენის მუზეუმში. აი ამ განყოფილებაში წარმოდგენილია ძალიან საინტერესო ექსპონატები, განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო ეს ფერწერული კილოები. აქ წარმოდგენილია როგორც ლადო გუდიაშვილი, სათავსორის აღსანიშნავია, რომ ლადო გუდიაშვილის ეს ნახატები და ეს თანახატები, რომელიც აქ არის წარმოდგენილი, უშუალოდ ბათუმში ყოფნის დროს აქვს გაკეთებული და შემდეგ მუზეუმისთვის აქვს გადმოცემული საჩუქრად. ელენე ახლედიანის ასევე ძალიან დიდი ქართველი მხატვრის ნახატები, ასევე ზომერის და ასევე უნდა განსაკუთრებულად ხაზი გაუსვა ივანე აივაზოვსკის ნახატს, როგორც ვთქვით, ივანე აივაზოვსკი ერთ-ერთი გამორჩეული მხატვარია, ძალიან მოთხოვნადი მხატვარია და მისი კილოები არაერთ დიდ მუზეუმებში ამშვენებს და მათ შორის ჩვენს მუზეუმებს ამ ცნობილი მარინისტის მხატვრები. ასევე წარმოდგენილია 19 საუკუნის დეკორატიული ლანდშაფტები და სკულპტურები, რომელიც ჩვენს მუზეუმებს ამშვენებს. მაგრამ განსაკუთრებულად მინდა ვისაუბრო აი ამ უნიკალური ჭადრაკის შესახებ, როგორც იგი ჭადრაკის სამშობლო გახლავს ინდოეთი და ჭადრაკი თავიდანვე იყო არისტოკრატების და მეფეების ძირითადი სათამაშო საშუალება, რომელიც ნუ არაბული კულტურამ კიდევ უფრო დახვეწა. ბათუმის ეს უნიკალური მაკეტი, რომელიც 1900-ში მარკევიჩის მიერ იქნა შემუშავებული და აქ აღსანიშნავია, რომ ინტერიერში როგორ იყო ბათუმი, ბათუმის განვითარება, რა ძირითადი შენობები იყო ბათუმში განთავსებული, როგორ იყო დაგეგმარებული. 1913-20 წლებში მილიცელების ყოფნის პერიოდში მათ გამოსულ აი ეს მარკები, რომელსაც 100 წელი შეუსრულდა და ძალიან დიდი მოთხოვნა იყო იმ პერიოდში აი ამ მარკებზე, იმდენად დიდი მოთხოვნა იყო, რომ მისი მიმბაძველობით ყაზი მარკებისთვის მზადდებოდა ბათუმში და ამიტომაც მილიცელები განსაკუთრებული წესით გამოსავდნენ, რომ განმუხტარიყო მისი გაყალბება. აი აქეთ არის წარმოდგენილი ასევე ძალიან საინტერესო პერიოდი, რომელიც გახლავს პორტოფრანკოს პერიოდი და დისკუსიონ ძირითადად პორტოფრანკოს პერიოდში ბათუმში, რომელიც სამრეწველო ქალაქი იყო, წარმოდგენილი იყო ისეთი ძლიერი ფირმები, როგორც იყო ძმები ნობელები, როჩილდი, მანჩესტერი და მათი აი ამ მოღვაწეობის ამსახველი მასალები არის.
მინდა განსაკუთრებული ფაზი გაუსვა აჭარაში, ასე ვთქვა, ჩაის კულტურის განვითარებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილი მისი დეკუთმის ლაო ჯონჯაოს პოპოვთან ერთად და მისი, ასე ვთქვა, პირადი ნივთები, რომელიც ჩვენს მუზეუმში ინახება და შეუძლია დამთვალიერებლებმა ეს ყველაფერი ნახონ და ადგილზე მიიღო ის სიამოვნება, რაც აი წლების განმავლობაში იქნა შეგროვებული და მუზეუმს ამსვენებს. მინდა მოუწოდო ყველას, განსაკუთრებით ადგილობრივ მოსახლეობას, რომ გარკვეულ საოჯახო ტრადიციასავით ვაქცევთ, მოვიყვანოთ ჩვენი სულები და ვაზიაროთ ჩვენი კუთხის, ჩვენი ქვეყნის ისტორია. იარეთ მუზეუმს. იარეთ მუზეუმში, შემდეგი კვირის განმავლობაში უკვე მესამე ეპიზოდს ნახავთ. დღეს კი გავახსენებთ მუზეუმების თემაზე საუბარს. ჩვენს მოგვიერთდება სტუმარი თამარ ორაგველიძე, დიდი, რომელიც მუზეუმების გაერთიანების დირექტორი იყო და სწორედ თამართან ერთად ვისაუბრებთ იმ ძირითადი გამოწვევების და რეალობის შესახებ, რაც დღეს ხდება მუზეუმებში. თამარ, მოკლედ, მოქმედი დირექტორი ყავდა სიუჟეტში, თქვენ ხართ ყოფილი, თუმცა ძალიან კარგად იცნობთ ამ სისტემას და ბევრად დიდი ხანი მუშაობთ სისტემაში, უდრა მუშაობთ სულ ხანი, ხო, მუზეუმების სისტემაში. თან ეხლა ხართ მოქმედი დიდი, ძალიან საინტერესოა. მოგვიწმებთ, პირველი კითხვა იყო სამხრეთში, რატო ვერ იქცა მუზეუმი პოპულარულ ადგილად? თქვენ ცოტაზე კიდევული კითხვა არის, შესაძლოა არასახლების კიდეც, მაგრამ ბაშია ვისთვის როგორ გააჩნია კონკრეტულად რომელ მუზეუმს გულისხმობთ? აი მე მაგალითად ზოგადად მუზეუმი ავიღე, 12 წელი გავატარე სამუზეუმო სივრცეში, თუმცა არ ვთვლი რომ ეს სექტორი სადაც გადავიდეთ, სულ ძალიან ხელს მუზეუმსგან ძალიან ახლოს არის და ეს არ არის საკითხი რომელიც მუზეუმთან არ მიდგას, როგორც წესმარი და მუზეუმელი ამას ისე გეტყვის და რა თქმა უნდა, 21 საუკუნეს აქვს სხვა ტიპის გამოწვევები, სხვა ტიპის მოთხოვნები, ძალიან რთული აფეთქი აუწყო, როდესაც ჩვენ მაგალითად მაღალმთიან აჭარაში გვაქვს მინიმუმ 10 მუზეუმი, რომელთა გადამზადებაზეც მე სიამოვნებით გესაუბრებოდი. ცდილობდით, რომ ისინი გაგოცადა უფრო აქტუალური, როდესაც შესაძლოა აჭარის მუზეუმებში გვაქვს რიგი საკითხები, გადასაჭრები, რაც უფრო მეტად გამოაცოცხლებს მუზეუმებს. თუმცა მცდელობები არის და შედეგიც და მე კონკრეტულად აი პრობლემებზე უნდა ვისაუბროთ, სწორედ რაც თქვენ ახსენეთ, რაც არის გადასაჭრები. მე კონკრეტულად ჩემი მუშაობის გაერთიანებას მუშაობის დაწყვეტ შევაფასებ და ვიტყოდი რომ 40%-ით გაიზარდა უზიტოს რაოდენობა, რაც რა თქმა უნდა ცენტრის დაამოყვა იყო. ეს იმ პერიოდში შესაძლო იყო 18%-ზე გვესაუბრა, მაგრამ პარალელურად მიმდინარეობდა მუზეუმების ცერცხვის პროცესი, რაც ასევე რთულია. თამარ, როდესაც მარიმ პოპულარობაზე კითხა, თქვენ აღნიშნეთ, რომ გააჩნია ვისთვის სავარაუდოდ იგულისხმოთ, რა ასაკი ადამიანებისთვის არის მეტად პოპულარული თუ ნაკლებად პოპულარული. ალბათ საუკეთესო ასაკი იმისთვის, რომ ინტერესი გაგუღვიოთ, უფრო მეტ ადამიანს რომ დაიწყონ მუზეუმებში ისტორიული, არის სკოლის პერიოდი, ბავშვობის პერიოდი. როგორ შეიძლება ვაქციოთ მუზეუმი უფრო მეტად მიმზიდველად ბავშვებისთვის? და რა პროექტები შეიძლება დავუკავშიროთ მუზეუმების სკოლებს უფრო მეტი საგანმანათლებლო პროექტების თუ პროგრამებით? ამის საკუთარ მოსაზრება მქონდა, რა თქმა უნდა, ორ გამოცდილებაზე დაყრდნობით, რომ სწორედ აღნიშნეთ, მეც ასე ვთვლი და ის გუნდი, რომელთან ერთად სიამოვნებით მუშაობდი მრავალი წელი, რომ სკოლის დასაწყიდან სწორედ პირველი კლასიდან უნდა დავიწყოთ და ჩვენ გამოვესწით საგაკვეთილოდ წრილი ბავშვებისათვის, რომელიც ბათუმის ყველა სკოლა დაწყებით კლასებს დაურიგდა, იქ იყო ექსპონატებით გაფორმებული ეს საგაკვეთილო წრილი, რომელიც სასწავლებლად დაურიგდა და სადაც კიდეს იყო მინიშნება, რომ აუცილებლად უნდა ყოფილიყო ვიზიტი მუზეუმში და შერჩეული იყო სპეციალურად ისეთი ექსპონატები, რომლებიც ერთდროულად დაინტერესებდნენ მშობლებს და ბავშვებს. ბავშვები ძირითადად თანამედროვე ტექნოლოგიებზე არიან ორიენტირებულები, ძალიან აინტერესებს. მუზეუმში კი ყველაფერი არის რაღაც ძველი, სიძველესთან არის კავშირი, თანამედროვე ტექნოლოგიებთან ცოტა არის ისწორ. როგორ ახერხებთ, რომ აი ტექნოლოგიებით დაინტერესებული ბავშვები დაინტერესდეს, რამდენად ახერხებთ სინთეზს აი მუზეუმებით და თანამედროვე ტექნოლოგიებით? ახლა სულ ეს არის საკმაოდ ელემენტარული ტექნოლოგიები, უკვე ფასი აუწყა, მაგრამ
ჩვენ გვაქვს ელექტრონული ბილეთები, ვითაც თავში იტანებ, რა თქმა უნდა, ეს უკვე ძალიან დაგვიანებულია, მაგრამ უკვე გაგვაჩნია და ჩვენი რეალობისთვის საამაყო, ასევე მინდა კითხვა. ახლა თუ იცით, რომ ელექტრონული ბილეთები არსებობს და კიდე მეორე ამბავი. მე დავწავე ჩვენი ფოთლების პერიოდში და მე ამბობ კი არის საქმეო და დარწმუნებული ვარ და იმედი მაქვს, რომ თავს გააცნოს მუდმივი კონტროლი, ადმინისტრაცია და გააგებინება. დაცესება აუდიო გიდს ასევე დიდი პრობლემა იყო, ანუ საწყის ეტაპზე არათუ მხოლოდ გიდებს კონტაქტ ის მოვიდინე რომ აუდიო გიდს ექნებოდა მცდელობა ჩაენაცვლებინა გიდი ასევე სამწვანელებით რიგი მუზეუმებში ვერ ხედავდნენ აუდიო გიდის აუცილებლობას თუმცა დაკვირვებით ნობელის მუზეუმის მაგალითზე უკვე ძალიან პოპულარული იყო იმიტომ რომ არსებობს ისეთი ტიპის ვიზიტორი რომელსაც უნდა ინდივიდუალური დათვალიერება და არსულს არ არის ღია კომუნიკაციისთვის თუმცა მუზეუმის ყველა თანამშრომელი დატრენირებული იყო ის ამ წესით მხოლოდ ნობელის საუბრები იმიტომ რომ მაინც 15 წლიანი გამოცდილება მქონდა და შემდეგ წავალო სხვა მუზეუმებში არცანაც და ვერასოდეს ვერ წარადგენს აუდიო გიდი ის მაგრამ აუცილებელია ამ სერვისის შეთავაზება მით უმეტეს როდესაც 4 ენაზე ვთავაზობთ და მაგალითად თურქულ ენაზე გერმანულ ენაზე ჩვენ არ შეგვიძლია და არ გვაქვს ფუნება გიდები ყავდეს ბათუმის რიგ მუზეუმში არა ნობელში იყო შემთხვევა ჩემი ხელმძღვანელობის პერიოდში როდესაც არ დაგვხვდა ინგლისურენოვანი გიდი მაგალითად და რა ტექნოლოგიებზე ვსაუბრობ როდესაც უცხოენოვანს ფაქტურად უცხო ტურისტ ვერ ვაგებინებ რა და ამიტომ დავიწყებია წინკი და გადასაწყვეტი. ეს თანამედროვე ტექნოლოგიების და მუზეუმების წინკების შესახებ საუბრობ და ასევე ძალიან საინტერესოა, რამდენად ხელმისაწვდომია თანაბრად, აი მაგალითად კონკრეტულად ბათუმის მაგალითს ვიღოთ, ყველა მუზეუმი ხელმისაწვდომი თანაბრად ყველასთვის, სპეციფიკური შესაძლებლობის მქონე პირებისთვის თუ არასაფუძვლის შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, ან როგორ შეიძლება გავხადოთ მუზეუმი ყველასთვის თანაბრად ხელმისაწვდომი. შენობა რა თქმა უნდა ყველა შენობა უნდა იყოს ადაპტირებული შენობის ადაპტირების და შესასვლელის შემდეგ არის სხვა რიგი ბარიერების შეიძლება. ჩვენი სამყაროში ადამიანების თქმა ესეთი მდგომარეობა ეს იროდესაც უსინათლოთათვის რა კეთვენ არ ვაპარაკოთ ადაპტირებული შენობების პრობლემების კეთვით არსებობდა ორი წელი წინ პროგრამა, როდესაც გადამზადდა გიდები, მაგრამ ეს არის ელემენტარული ჟესტიკულაციის ცოდნა, მისცალმების და მიქითების დონეზე. და რაც შეეხება სმენის არ მქონე ტურისტებს, მე ასევე უნდა აღვნიშნო, რაც გადავედი ტურიზმის ექსპერტის ცენტრში, იყო სერიოზული აღმოჩენა, რომ ჩვენ ბათუმში გვაქვს არაერთი სმენის არ მქონე სმენა დაქვეითებულთა და სმენის არ მქონე და კავშირი ასევე გვაქვს დარეგისტრირებული ტურისტული კომპანია სმენის არ მქონეთა, რომელიც იმზადება სერიოზული მზაობას აწყობს მომავალ წელს მიიღოს სმენის არ მქონე ტურისტები და შესთავაზოს ტურიზმი ძალიან საინტერესოა ძალიან ყოველდღიური გიდები გვეყოლება ასევე სმენის არ მქონეები და რაც შეეხება ტესტს რომელიც ჩვენ მუზეუმში ავატარებთ გამართლა იმიტომ რომ არის ექსპონატები რომელსაც შეიძლება შეიძლება არის რომელსაც არ შეიძლება და ჩვენ სპეციალურად გადავანაცვლეთ ექსპოზიცია, რომ მათ ჰქონოდეთ საშუალება აღქმის ამ ექსპონატებს. ამიტომ ხელმისაწვდომობაზე როცა ვსაუბრობ მუზეუმების ბაგეთით უცხოეთ შეიძლება ძალიან ცნობილ მუზეუმებს ასე ესეთი შესაძლებლობა რომ ონლაინ შეგიძლია დაათვალიერო ეს მინდოდა მუზეუმები ეს არის ახლა ერთგვარად იმ ადამიანებისთვის ვინც ვერ მიდის მუზეუმამდე და შეუძლია ონლაინ დაათვალიეროს და მეორე ნაწილი არის რომ შორიდან ნახო რაღაც მომენტები და გაგიმძაფრდეს ინტერესი წახვიდე და უშუალოდ ადგილზე ნახო აი ამას აი ამ დაგვარ შესაძლებლობებს რატო არიყენებთ საქართველოს რამდენიმე წელი ჩვენ საუბრობთ რაღაცა მუზეუმები როგორ გახდეს საინტერესო და კლიმტის მაგალითი მოიყვანა ეს ერთ-ერთი ჩვენი მეგობარმა რომ აი კლიმტს რაც უნდა ხო ბევრი რეკლამა მაგრამ კლიმტის გამოფენაზე გააკეთეს რაღაცა საოცარი ინსტალაციები განათებები მთელი ქალაქი ხორობდა კლიმტის ფერებში შემოქმედების ფერებში რომ უფრო მიმზიდველი ყოფილიყო ეს გამოფენა სადაც იყო კლიმტის სამშობლოები გამოფენილი აი რა ჭირდება ამ აი მუზეუმებს რომ უფრო მიმზიდველი გახდეს უფრო მეტი ინფორმაცია მივიდეს ადამიანებამდე რა გვაკლია მოკლედ მუზეუმებს ხო მუზეუმში რომ მივიდეთ შეიძლება ძალიან მაგარი ექსპონატები ყავს მუზეუმში მისვენა შეიძლება აღმოაჩინო მუზეუმი მაგრამ რა დაიმე მაგარი რაღაცეა პრობლემა სწორედ ეს არის რომ მიხვიდე მუზეუმში როგორ მიიყვანო მუზეუმში და 21 საუკუნეში ყველაზე ძვირად ფასობს ემოცია და სწორედ აღმოჩნდა ძალიან რთულია ეს ემოცია მიყიდო წინასწარ
ვიზიტორს, პოტენციურ ვიზიტორს, რაც შეხება ვირტუალურ ტურს, ჩვენ გვქონდა ამის მცდელობები და საკმაოდ წარმატებული იყო, მაგრამ გვჭირდება ასევე სერიოზული გუნდი, რომელიც პიარზე და რეკლამაზე იმუშავებს და მე თვითონ ბუნებრივია მამათა და სულთა ბრძოლა საერთოდ და ყველასთვის ალბათ ეს მუზეუმებშიც ხდება, უბრალოდ მთავარი შვილებმა გაიმარჯვა ამ ბრძოლაში და მომავალი იყოს უფრო ნათელი. რაც შეხება ვირტუალურ ტურს, როგორც ჩანს, რაკეტებით ხდებით თქვენ არ გქონდათ ნანახი, იმიტომ რომ შესაძლოა არ იყო ისე გაპიარებული, როგორც უნდა ყოფილიყო. არ რომელიმე მუზეუმს გვაქვს ჩვენთან არ ნობელის მუზეუმს ქონდა სამყაროს კულტურული მემკვიდრეობის დაქვემდებარებაში იყო ის ტიპის აჭარის მუზეუმის დაქვემდებარებაში, როდესაც გადმოვიდა ეს ავტომატურად შემდეგ საიტიდან გაქრა ჩვენს საკუთრებას ახალ წარმოადგენდა და საჭიროებს ახალს. ასევე რაც შეეხება თქვენს ინასტუმარს რუბრიკაში გვხსნიდა და ძალიან მომეწონა, როდესაც აქტიობა დალაპარაკობს, რომ თუ შენთან არ მოდის მუზეუმის, შენ უნდა მიიტანო მუზეუმი. აქ არის ორი ტიპის პრობლემა. ეს კომუნიკაცია დაასახელა მაიკომ, მაია ფაღავა იყო ჩვენი. დიახ, კომუნიკაცია არ არის მუზეუმებსა და გიდებს შორის, რომ გიდება მიიყვანოს სტუმრები მუზეუმებში, ხო? და აქ არის მეორე ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა, როგორ შეიძლება გახდეს ტურისტებისთვის უფრო მეტად მიზიდველი იმ ქვეყნისგან ქალაქის მუზეუმები, რომელსაც სტუმრობენ. ფაქტორად ეხლა მე ვარ პარალელურად ტრენერი და გიდი და მაგალითად ქალაქის ტურის დათვალიერების შემდეგ ავტომატურად ჩნდება მოთხოვნილება მეორე დღის ტურის, რომელიც მუზეუმებს გულისხმობს, რომ თავი მიწოდება და რა თქმა უნდა კომუნიკაცია, მაგრამ ეს გულისხმობს, რომ მუზეუმებს უნდა ქონდეს უფრო მეტი კომუნიკაცია. მაგალითად ტურიზმის სექტორი, ტურიზმის დეპარტამენტი ძალიან ბევრს აკეთებს ამის დიდების გადამზადებისთვის, მათ მოინახეს ფაქტურას ყველა მუზეუმს გაეცნენ აჭარაში და იმედია უფრო მეტი კომუნიკაცია იქნება მარტივად და მსუბუქად, რომ თქვა ეხლა და რაც შეეხება ამ რაც შეეხება სანამ გააგრძელებ ეს კითხვა კიდევ უნდა მოვაწროთ აუცილებლად საშინაო მუზეუმებზე, მაღალმთიანეთში გვაქვს უფრო ეს ფაქტები, რომ აღარ საშინაო მუზეუმებში ინახავენ ძალიან ძვირფას ექსპონატებს და ეს არის ერთგვარად მათთვის აღარ მიზიდულობის წესი არის, ხო, როგორ მოიზიდონ დამთვალიერებელი. უნდა ვანდოთ თუ არა ამ ადამიანებს, რომ ეს ექსპონატები სიძველები ქონდეს სახლში თავიანთ პირობებში, ვანდოთ თუ არა რამდენად კარგად მოულიან ისინი ამ ყველაფერს და აქვე კიდევ უნდა ვკითხო, როცა რეკლამას და გაპიარებაზე საუბრობ, ჩართულობა დაფინანსების ცენტროს მთავრობის როგორი არის, ამდენად არის საკმარისი, რომ კარგად გაპიარდეს მოკლედ ის, რაც გვაქვს. ორი კითხვა უნდა გაგვეთქვა. მიწოდება კომუნიკაცია წერდება და არ ამგონია რომ კომუნიკაციას თუნდაც მიგუმეტეს თქვენი ეთერი ყოველთვის ღია და თქვენ რიგმუზეუმებში სადაც იყო სერიოზული აქტივობა ვიზიტორებზე მე აისახებოდა და არ ამგონია რომ ეს ძალიან დიდ ფინანსებთან იყოს დაკავშირებული. კრეატიულობა ამისთვისაც არის საჭირო, რომ შესაძლოა მინიმალური თანხებით რაღაც მაქსიმუმი გააკეთო. რაც შეეხება ბოდიში შეკითხვას და უბრუნდები, კომუნიკაცია ცალკე პრობლემა, პროფესიონალიზმი მეორე პრობლემაა და უბრალოდ პირველი პრობლემაა და რაც შეეხება ქუჩაში გატანას, მაგალითად ბათუმობის დღესასწაულის მაგალითს მოვიყვან, როდესაც მასში მე ვიყავი სამწვანები და თამამად ვიყო ძალიან ბევრი სიცხულე სან იყო დაკავშირებული, როდესაც ისლიანად ხულოს ქუჩა ავიწყდა ექსპონატებით. Ну, რა თქმა უნდა, მხოლოდ აწარეს ხელისუფლების თანხმობა ამას აყოფნის და ცენტრთან გაქვს კავშირი. შესაძლოა გინდოდეს ძალიან ბევრი ექსპონატის გამოტანა, მაგრამ ის ძეგლის სტატუსს აკარებს, ამ კატეგორიაში შეუფასებელია და ძალიან ბევრს პირობებზე ქვეყნ საფრანგო პირობებში არის თუ არა ჩვენი ექსპონატები სამშენაო და ნუ არის რიგი მუზეუმები, სადაც მოგვარებულია პრობლემა მეტნაკლებად, თუმცა შესაძლოა ბევრ ფონდის კონდეს და სასურველი შედეგის სურვილის უფლება კიდე მაგალითად ხარიტონ ახვედიანის მუზეუმში არის 180000 ექსპონატი, ინახება 180000 ექსპონატი, რომელსაც წერდება შესაბამისი შეფუთვა, შესაბამისი კლიმატკონტროლი, რაც ამ წუთში ამ მუზეუმში არ ხდება, მაგრამ ეტაპობრივად იმედია მოხდება და ეს ყველაფერი დაიფარება. რაც შეეხება საშინაო მუზეუმებს, ალბათ მე კერძო კოლექციონერებს გულისხმობ, ხო, რომელსაც აქვს
ძალიან რთულია კერძო კოლექციონერი, რომელიც მიუთითებს ფიგურფასეს იგურზენოს დარწმუნო, რომ ეს უნდა მოიტანოს მუზეუმში, რომ ჩვენ ამას ძალიან კარგად მოვუვლით, თუმცა გვქონდა ამის მაგალითი და რამდენიმე ექსპონატი ინახება დროებით სარგებლობაში გადმოცემული. ანუ რაღაცა თემას საკმაოდ მცელია, თუმცა სამწუხარო დევთების დრო ამოგვეწურა. Вот მე საქმელი ვერ მოვასწარი, რაც შეეხება მაღალმთიან ეკვარას, იქ ძალიან საინტერესო მუზეუმებია, აუცილებლად ეს სტუმრი. ეს უკვე გაგრძელდება, კიდევ და შესაძლებლობა გვექნება, რომ კიდევ მოგიწიოთ და სხვა მიმართულებებით ვისაუბროთ. აკადემია დაუშვიდობთ მაყურებელს და თამუნასაც. დიდი მადლობა საინფორმაციო დამოუკიდებლობას ეთერისთვის. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. ხვალდაბრუნდება ჰეშტეგი ისევ ეთერში ზუსტად 7:18 საათზე შეგისაათი ეთერის დროა. ნახვამდის.